დილა მშვიდობის ბოდიშით ისევ იქ მიწერს, აი აქ დადება, იმიტომ რომ არ მაქვს ეს ისევ პრობლემა აქ და უნდა ვეხვეწო მუხლანი ზამე გააკეთოს. ანიკო დეიდასთან ვიყავი ჩასული. ორი ბულკი მოვიტანე. ჩაისფერი არ მქონია და ახლა ხან ზალპექით 1 საათი იქნება, ხო? 12-ის ნახევარზე. ხო და ხერხილი მოვიტანე. ეს სამი მოვუტანე ამათ. გეგა გოდე! ჭამეთ ეს დონატი. ეს ყურები აქ მქონდა ძველები. მოვიტანე წვანილი. წაიღე იქეთ. არ იცი რა არის ეს. დადე ოთხი ცალი კიტრი ეს გეგას მოვუტანე ლობიოს ხარშავ. აქ თევზი მაქვს ესეთი წითელი, როგორია არ ვიცი, ოღონდ დიდად არ მომეწონა თევზები და ამიტომ აი ესეთი პატარები არის. ექვსი ცალი მოვიტანე ეს ჩემთვის და მუხასთვის, ესენი არ ჭამენ აბა და ომი მინდა რამდენი ხანია. და ამათ უნდა უყურო, ჭამენ, არ ჭამენ და მეც მშიერი ვარ, ამათ შემუყურე მერე. ამათ გარეშე როგორ ჭამე მეთქი და მეც მინდა დონატი. 22 და 80 თეთრის არის ესენი, ეს სოსისი 5 ლარის იყო, 2 ლარის მწვანილი, ეს არ ვიცი რამდენის იყო, ეს სადღაც 7 ლარამდე. მოკლედ რაც არის ეგ არის. არც თევზის ფასი არ ვიცი. ასე რომ ეს არის რაც მოვიტანე, მეტი არაფერი არ მომიტანია. სოსისი 5 ლარის იყო. მას ჩავდებ. ლობიოს გავაკეთებ. ეს შენ გინდა? მშავეს გავხსნი. მამა არ უნდოდა. გეგას არ უნდა, მერე მოინდომებ ზამ და მე ყავასთან ერთად მივახარ. ეხა ჩაის რო ვერ ვუკეთებ, მაგიტო უნდა გავუკეთო სენდვიჩი. მანამდე ამას ეს პულტი რაც მინდა აქ შევწვავ სოსისს. დასაყენებელი უნდა ვიყიდო. არ ქონდა საერთოდ არანაირი არ ქონდა. მუხა! მუხა ისთვის კვერცხი მაქვს შემწვარი. ასე რომ ეგ შენთვის კვერცხი, თუ გინდა გააცხენე. ძალიან. გავაყენებ. გეგა შენ რატომ არ ჭამ დონატის, ჯიგარო? ამანათი არ იყოს შენი. ბანანიც არა აქვს, შიგნით. მარტო დონატია. გემო ხო აქ ბანანის? შოკოლადის აქვს. 2, 4, 6. ორ-ორი შეგხვდებათ სენდვიჩი. ერთს დავამატებ გეგასთვის. აა. ხო, კაი, აგერ 213-დან მოდი და აქ ქონდა გამოწერილი თემო და თავისთვის. არა, მამამისისთვის, ადასთვის, მამამისისთვის და მანქანისთვის. კაი. ეხლა ანუ ბოლომდე ხო შემოხვალ აქ საფულიანები რო დაიტოვე. ახლა ასე დავიწყე ხალხო. ხო, ხო. ოთხად ვჭრი სოსისს და უფრო ეგემრიელებათ ისე. მაგრამ შემწვარს ვჭრიდი და ეხლა იყოს ასე შევწვავ, ისე არ ვერ შევწვავ კაი. ეს ეხა ადასთვისაც რო იყო ისიც არის? ხო. მამა შენი სპილები იცი? ხო. სია. მეც! შენ ზღვის გაკეთებული მინდა ერთხელ მეც საჯმელი. არავინ არ ყავს შენ გაკეთებელი და ვიცი. წვა გვეგები, წვა, წვა. გადი ეხა თორე გაპლატება თუ მომიარა. წვა. სხვისი გაკეთებული საჭმელი მენატრება, ერთხელ გააკეთე რამე. არ მომიტანე. ეგ გუშინდელი შენი შემწვარი კი არ გადაგიდა შენ არ მინდა. კვერცხი. ნახეთ. კვერთხი არ გინდათ კვერთხი. ჰა. აგერს აწებები. მიდი და მოერიე. მერე ღომს გავაკეთებ. ეს კიტრი გეგასია ოღონდ მხოლოდ. რო კვდებოდე ვერ ვწვდები ხალხო, იმიტომ რომ პატრონი არ ყავთ ჩემ შვილებს. მე თუ დავწექი. ვის არ ყავს პატრონი? ვინ ყავს, ვინ აჭმევს? შენზე უკეთ მოვიდა. როდის ბიჭო? რა რატო არ დამარწმუნე სამი დღე სიცხე მქონდა. არ მიზომა თორე ეხაც ვინ მოვცა მექნება. უფლება შენ სიცხე რო ვარ. ჰა? ვინ მოვცა მაგის უფლება სიცხე რო ვარ. შენი ავანტურობა არ გამაღო რა იცი? მე ჩავდე. მე ჩავდე. არ დაეტევა დედა მეტი. გადი. მუხა, ადას ფრჩხილებს მიხედე, ხო, გეხვეწები. დაბლა უნდა ჩავიდე ერთი წმიდი და მერე მიხვეწ. ჰა? გინდა მარტო შეჭამ, გოგო? ბურთი. ესე იგი, იქ რო იყავი. საზღურებში რომ მუშაობდით, ბულკი, ყავა შემოქონდათ, შოკოლადები და რამე მე დიდად არ მიყვარდა და კრემიანი პონჩიკები რო არის. ვაიმე, მაყვალა ჩემი ნათლია ჩემის დედა. ერთს შეჭამდა, ერთს მე შემინახავდა. დედიკო აიღებდა, მაგრამ საერთოდ არ ჭამს დედაჩემის ერთიანს არაფერს. მით უმეტეს კრემიანს, კრემიანები არ უყვარს. ორ-ორი ხო ხვდებოდა ყველას, ორი მე, ორი დედაჩემს, დედაჩემის ორი ჩემი იყო. მაყვალა ერთს მომცემდა, ხუთი ცალი მოხდებოდა. იმდენს ყავას ხო მივატანდი ორ ცალს. ზალა გჭირდება ხალხო იქ რომ მუშაობ, ზალა გინდა აუცილებლად. ხო და მერე არ ვიღლებოდი საერთოდ. ისე ვმუშაობდი, რომ დაღლას ვერ ვცნობდი და ამის სასახური სად წავიდე? აი აქ. მე მოვშხიფე ყველაფერი. მაგას აჭმენაც არის? 37 მქონდა სამი დღე. არ გამიზომია მერე. ვიგრძნობ წუხელ ხამეთს დავლიე, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ იმას ვიზამდი. ეს სიცხეს რომ ვგრძნობ, მერე ადგომაც მეზარება და სანამ რამე ვქო, დავლიე. აი ეს ყავასთან მინდა. თუ შეჭამს გოდე მერე ერთ ბოლკს მიცემ, ორივე არ მინდა მე. ეს ეხა ის რო შეიწვება მერე ის უნდა დავჭრა. ყურიც არ ქონდა. კიდევ კაი ეს მაინც მაქვს. ბოლინდელი არ მახსოვს, მაგრამ მთავარია ობიანი არ იყოს. ხო, ობიანი არ არის. ცოტითი არ მინდოდა ღმერთი ამ მოწმე ის მინდოდა ჩაისფერი. ხო და რომ არ ქონდა მაგიტო, თორე ჩაი ადუღებული მინდოს ეგერ ყავას გავიკეთებ და დავ. პასპორტულები 13 ლარად გამოიწერა ის სქელი ორეული რო არის. ტემუდან 13 ლარად რას იყიდი? არც ერთი ბოწოწო არა აქვს. ბურკლები, რა ვიცი რას ეძახი. ხო და კაი ხარისხი გამოვიდა, მოკლედ. ფას დაკლება ქონდა მაგას. რო გამოიწერა მოხამლობის წინა თვეებში გამოიწერა და მამამისს მოეწონა და მეც გამომიწერეო და გამოუწერა. იმას სადღაც 35 ლარად გამოუწერა, იმიტომ რომ არ იყო ყოველ ჯერზე ხო არ არის ფასდაკლება. მაგრამ მე ეხა თანხა უნდა დამიბრუნონ და რაღაც რომ მივაბრუნე, 45 ლარი უნდა დამიბრუნონ და გამოვიწერ მეც ჩემთვის, რაც ხარ. რო შეიძლება. აქ 45 ლარად ერთხელ ტანსაცმელს ვერ იყიდი და ეხა არის უფრო მეტი ფასდაკლებები სარაფნებზე. მე რომ აქ ხო გახსოვთ სარაფნები. იმის ვეფხის ფორმაო თუ რას ეძახიან. გრძელი სარაფანი რომ მაქვს ერთში. აი იმასზე იყო ფასდაკლებები. ხო და თუ მომივა ეხა ის ჩემი თანხა, რასაც ველოდები რომ დამიბრუნონ, ნივთი რომ მივაბრუნე უკან, მერე მე იმ სარაფნებს გამოვიწერ, სხვადასხვა ფერები არის. ან ერთს გამოვიწერ. 20 ლარად იყო ერთი 20 ლარად. მე 35 ლარად გამოვიწერე მაშინ. ეხა იყო 20 ლარად. ხო რატომაც არა. კაი, ეხა ტოსტერი გამოვიღოთ. მერე ქალაქში მინდა გასვლა. იმაზე მატრასზე. ნახეთ, ესე ძალიან წვრილად ჭრი, ყურეთ? თხლად. მერე უფრო მოსწონთ. ესეთი სენდვიჩი ამათ. დედა ტაფოს გავაფუჭე. ასე რომ ვაკეთებ, უფრო მეტი გამომივიდა ეს, რა ქვია, სენდვიჩი. ეს უკან გარღვეული რო არის იქ, მუხამ რომ მომქაჩა, რო ვსპარინგოვდით. მოიტანე და რაღაცა ერთი წუთი განახსნევს გავს. განახსნევს გავს, მერე მით უმეტეს ვიდეოში არ ჯობია შენ? ლოქო. Okay, it's not real. Let's leave it here. Let's leave it. Not მე რო შემხვდება განახსნელი კარაქი. რომ ყიდულობ რაღაცას, რაღაც ან ბრაკი შემხვდება, ან აგდებულად გაკეთებული. რამდენს ვჭრი არ ვიცი, მაგრამ იყოს დაჭრილი. აი ასე. ამდენი რად გინდა მეტყვით, ხო ეხლა? კი, დედა. ეს მამამისის. ესა ეს 14 ლარიანია ხალხო. 14 ლარად. აი. აი ესეთი ავყოლეთ და ძალიან თხელია რა, მაგრამ თბილი იქნება. ისეთი. 120 გამოვაწერინე ესეც, იმიტომ რომ ყველა ფერიდან მერე ხორცები უჩანს. 110 ზომა და ეს ჩემი? ხო. ეს ამ ერთს ვინახავ. ეს ბაბუას. ჩემი. როგორი მძიმეა. მეც არ ვიცოდი. მაიკო, მე მიყვარს ბალერინა. ესეთი შიგნით. აი ესეთი თბილი აქვს. შარვალიც ესეთი. ჩადე ამაში. იაკაცი არ ჩადო. ეს ბაბუის არის. მოკლედ ეს იყო ძვირფასებო სულ. ედი, ის ეხა შეინახე, დაკეცე და ჩადე იქ შენს ადგილზე, გარდერობში. მიდი? წაიღე დედი, დაკეცე, მე უყურე სენდვიჩებს გიკეთებთ თან. მე მიყვარს ბალერინა. ხო, ვიცი დე. მიყურეთ? ხუთი ცალი წავიდა აქ. ჩემი ეს ხუთი არ მქონდა განსაზღვრული, მაგრამ ნახო დავადა. მამიკოსთან მიდი ეხა ფჩხილებზე მოგხედოს ერთი. მიდი დროზე. არ გაჭმევ, იცოდე. ფჩხილები მოიწესრიგე, მიდი ერთ წამს. ჩემთან კივის, მამამისთან არ კივის. ხა არ იყო წუხელ და ჩვილში იყო. გოგო ვაკეთებ! ადა ვაკეთებ მეთქი ხუთი. არძო არაფერს უმღნეს. რას? ორი ოქროსფერია და კაია მერე. ძალიან კაი. ადა, სხვებსაც არ უნდა? ეხა დილით რა? შენი. არა, არ გამიხედია. არ თქვა ერთი თორე იმ გოგომ ტრუსებს აჩვენებდაო, ტრუსები გამომიწერა მოხრანი. ტრუსებს ვაჩვენებ იმას კი არა რას. ო, მაგრამ ნახე, ეს უთქვია და ტრუსებს ხო ყიდულობს კაცო, ყველა კაცებთან არ ყიდულობენ, რამდენია რომ კაცთან ყიდულობს და რაღაცა ასე სასირცხვილო არის, ყველა მიცის ადამიანს ტრუსი რო აცვია. რა არის ამაში? ცუდი, მაგრამ მართლა არ მიჩვენებია არ ასწოდეს. საცურაო კოსტიუმიც კი არ მიჩვენებია, ჩემი ძმა გამიბრაზდა ერთხელ ვაჩვენო მეთქი რომ ვიკითხე. რას ქვია აჩვენო და ეგეთია ჩემი ძმა არის კომუნისტი ხო? კომუნისტია. მართლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ძალიან კომუნისტობენ მამაჩემი და ჩემი ძმაც მამაჩემს დაემსგავს. ანუ ყველაფერი კარგია, ხო? ჩემს აზე არ გამიხედია. არ დამიდო ადამი. მამიკო ეს რა არის? აუ ორი თეთრი რა მინდოდა თუ ის ერთი თეთრია. წინაზე რო გამომიწერა ზუსტად ისეთები გამომიწერა, მაგრამ ორი ცალი გავაჩუქე და სამი დამრჩა. ასე რომ მომეწონა, კაია, კაი ხარისხია. ხო, ამის რუსები მართლა. არ ვიცი როგორ იქნება. ასე რომ თან იაფიც არის, ეხა მე რაც გამომიწერა 9 ლარად, ხუთი ცალი თუ ოთხი ცალი, რა არის? მაჩვენე და სამარცხელი გამოიწერა კიდე მუხრანი. რა, ეს კარგია. ადასთვის. ესეც და ესე. გოგო ადა რო ვან ყოველთვის ვარცხნი. დილების გვეშინია. ესეც უნდა ჩავიცვა ლოგინში. რა ლოგინში გოგო ის გარეთ. ანუ რომს. მაჩვენე და ერთი რა. გაჩვენებ. კაი, ორ-ორი შეხვდათ რა. ის არა დედა, ის იციან, მოდი. ჩემს წასას ასე ხო აწერია რომ? არ ვიცი, არ მახსოვს. არა, მნიშვნელოვანია. რატო ეხა ეს ხო არ მოგინდა? არა, რა მინდა? ეს. მაჩვენე. სადაა შენ მას შევარ ეს მე მგონი. და ჭაქოჩი არ მინდა. აი გაჩვენოთ ძვირფასებო როგორებია უყურეთ. რატო კი მაგარი აქვს კბილები? არა, უყურე, მე სხვა რაღაცა გითხრა. ეს არ ვარ გაიხსენია. ანა თუ ჩემ შქას ვიმიჯი, ის საჯო უთუდეს. არა ბიჭო, არა, აი მძიმე, იმასაც ისე ქონდა. არა, ამას შეხედე. შენ ვიდრე ისე გააკეთე. აა, და ესენიც. აა? დედიკო ხომ კაია. ხომ შენ? ეს რვა ლარად ხალხო და ხო რვა ლარად იყო? ეს რა არის? პურია, ეს რვა ლარად იყო? მე პური. ეგერაა ბიჭო, აა. დედიკო! შეწვია? ე დაჭრილია. შეწვია. ეს რვა ლარად იყო? დედიკო შეწვი, შეწვი. მე მგონი რვა ლარად იყო. შეწვი. და ერთი რო იყიდო ესეთი ძვირი ხის ეს აიღე და დედიკო ეს არ აა მზა არა. გამხმარია ძალიან. დედიკო ეს არაა მზა. ქაღალდში იდო თავის ქაღალდში. დედიკო ეს მოიტანე. ორი შენ. აქ შეჭამ, აგერ დაგეშ. იქეთ არ წახვალ. ამეწვა. ადა, მოდი აქ. ეს რაღაც უნდა. I'm gonna buy a sandwich. It's 3 a.m. Hello. ლა. მოდი მამასთან დაჭექ. აა, სენდვიჩი. თუ გინდა მამა კვერცხისაც გაჭმევს. მე მინდა. ჯერ არა, ეხა ვამზადებ. ორი ჩემია. სამი შენი იყო. არა, სამს თუ იდი შენთვის, მაგრამ ორი გამოვიდა. ორ-ორია. აქეთ მინდა. არა, უყურე, ყველა გეგაც აქ მოვა, დე. ზედა. უფ. მე ეხა ყავას გავიკეთებ. ძალიან მომწონს ეს სავარცხლები, ერთი უნდა ვცადო. ყოველ ჯერზე ვბანდი, რო ვბანდია და სულ ვარცხნიდი და აი ესენი მოძვრა. აფთიაქში მქონდა ნაყიდი. ეხა რამდენი ხანია არ დამივარცხნია. თავს იცავ ყოველ დღე რომ ამით დაივარცხნი, მტილები არ შეგრჩება რომ ყავდეს და რომც არა მაინც ისუფთავებ და კაია. ჩემია. ბიჭო რა არის, რატო ყრი არ ბალიშები და მერე ის ჩემი სავარჯიშო. გოდერძი მე რა გთხოვე შენ? არ გითხარი შეიტანე მეთქი ბიჭო. ეგე პატარა მაგიდასთან დაჯექი. აქ. მეგა იმას მოვცივდი. ტელევიზორს ახლოდან არ უყურო. აიღე. თმის შეჭრა ან რამე არ მინდა რაღაც. ო ვის არ წაიღო? გიდი ტერე ართო. აი ეს წაიღე. ბოდიში მამა. რაა მან? სულ კიდი დედა უყურე. ეს დაშლილა გოგო. გატყდება მალე. ნახეთ. აი. всё, ცოტა უნდა და გატყდება. აქვე დროსთან ეს რო დავდგა. იღივე დრო იქეთ წამექცევა, მერე წმიცავს. არ დასახლებია ეს. გარეთაც ეხა ვერ დავდგამ. იმიტომ რომ ესენი იქ რო აძვრნენ. პუდრივით ცვივა მერე. რო შევჭამთ ყველა წავიდეთ, კაი? მატრას გავხებოთ. მინდა ვიყიდი. 200 ლარიანს ვიყიდი და всё, 100 ლარი დამრჩება. მაგრამ შებოლილი ყველის ყიდვა მინდა. შებოლილი ყველის ცოტასი. ნახევარს მაინც მოვიტან, ან პატარებს რო ყიდიან. მინდა და რა ვქნა, ძალიან მინდა შებოლილი ყველი. რამდენი წელია მენატრება. კი არა და თვეა. წელი არა, შარშან მქონდა. შარშან მქონდა ხალხო, სულ მარტო ვჭამდი იმას. ხო გახსოვთ რამდენი შევაბოლინე იქეთ ჩვენებს ჯგალში.. ჰა? ო, მარტო ვჭამდი მეთქი იმას ვამბობ, ფალო არ ქვია იმას ბიჭო. მე ასე მინდა და ასე ვამბობ. გადი შენი მამა. მოკლედ, ყავა გავიკეთე მე ხლა. ხალხო ესენი ავიტყავე და საცოდაობა მაქვს ფრჩხილები, თან მერე ძიშიც დავიჭერი. ანუ ძალიან გრძნობიარე მაქვს ის ადგილები ფრჩხილის. ხო და არ ვიცი რა არის, ვერ გავიგე. საერთოდ ვერ გავიგე. ეს პური გამხმარიაო და ისე ორთქლზე კაია, პურებს იქეთ ვინახავ კიდე ძველებს. ჩავუტან მერე. რო ჩავალთ ქვემოთ. ჩავუტან. არის ახლა ჩემი ლობიო მოიხარშოს. ასე ამ დღა მიგომომვა. გააყოლე ხო მივდივართ მაინც თო ახიორე. ხმორთუადო. ყოველწუთს იმას კითხულობდა როდის მოვა, როდის მოვა, როდის მოვა. პატარა ბავშვივით უხაროდა. ამიტომ ვამბობ მე ყოველთვის ყველას ცოტა რომც იყოს რაღაცა ყველას უხარია ხო. სიხარული მაგარია, აი ნახეთ გოდეს არ მოეწონა. არ ვიცი რატო არ მომეწონა. ჩემს აზე არ გამიხედია. ა? ჩემს აზე ჯერ არ გამიხედია. კაი, დავაპაუზებ და გავხედე. ტყუილი არა თორე გავბრაზდები. ლარი და 61 თეთრი. ხალხო, მე რომ ვთქვი 9 ლარი 19 ლარი და 61 თეთრიო მეუბნება ეს კაცი. რაც არ გაჩვენეთ იმაზე. 19 ლარი, ხუთი ცალი. კარგებია ხო ანუ? ხუთი ცალია და კარგებია, მაგრამ ფასი რა გამოდის ერთის? ოთხი ლარი დაახლოებით. ოთხ ლარად. ოთხ ლარად აქაც იყო ბიჭო. ასეთი? ასეთები არა, ეს უბრალოები ფერი რო გადასდის ძალიან ხუნდება. ხო გეუბნებით, ისეთები გამომიწერა წინაზე უფრო იაფად იყო მაშინ. ხო და თვითონაც იქედან იწერს, იმიტომ რომ კაი ხარისხი ჩამოდის. ანუ ნახეთ, თუ ჩამოდის გარედან პრიალა და სტრეიჯი, არანაირად გარეთ ბუწუწოები და რაღაცა ბურგლებს რასაც ვეძახით, ესენი არა აქ, არ უჩნდება. რამდენ გრადუსზეც გინდა გარეცხე, ისეთია როგორიც მოდის. ანუ არც ფერს იცვლის, არც არაფერი. ძალიან კარგები ჩამოდის, ამიტომ იმას მიეჩვია. ჩემმა ძმამ აჩვენა ეგ, სხვათა შორის, ჩემი ძმა იწერს და იმის მერე დაიწყო მუხამაც. კაი ყოფილაო და ზუსტად ისეთებს იწერს. ჩემი ძმა ეხა იმას შვება, რა ქვია, ცვლის მერე პლანშეტებიც გამოიწერა, მაგრამ არ მოეწონა ჩემს ძმას და მიაბრუნა. ასე რომ შემიჭამეს ის დონატი, ხო და მომიწევს ფუნთუშა შევჭამო. ყავასთან. და გავიქცევით მერე. აი ესე ვიზამ. ეს ბურთია? გინდა? ჭამე. ეს რა არის? სტიკერი, ეტიკეტი. ბლა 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 ბლა. ბლა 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 წერია. იმიტომ რომ ბლა ბლა გამოიყენებაო. ბლა ბლა ბლა. როდემდე ის არ წერია და დამზადების თარიღი 22-ია წერია და ვაი იმათ თავს იმდენი რომ 22-ში არ ყოფილა ეგ დამზადებული. აი ესენი რა არის? ის არის ზემოთ მოყრილი შაქარის ქადას რასაც აყრიან, ისაა მოყრილი ამაზე ზემოდან. ქადას შუაში რასაც დებენ. მე რომ მოვაყარე კექსს, ფქვილი, მარგარინი და შაქარი. ეს იყო ძვირფასებო ჩემი დღევანდელი დღის ვლოგი, მეტი არაფერი ჯერჯერობით. მთავარია ეხა მატრასი შემახვედროს ღმერთმა. გულას ვარ. ბიჭო, შენო რაში თუ გითხრეს პატარა საწოლის ის თქვი შენ. ა? არა, ზომა უთხარი მე. რა. ეს უნდა გადავაგდო, თორე გავგიჟდები მე. წითელი ხომ მქონდა გადაფარებული? ის ცეტკები მაინც ამოვიდა მერე, არ ვიცი, სულ გახეულია ის წითელი. რეზინიანი რომ მქონდა. ჩქარი მინდა. იცით ეხა მწვანეც რო ვიყიდე და მაქვს. მწვანე. მაგრამ ეს ლეიბზე მინდა რომ გავაკეთო. როგორც ეწარი ისე იყენებენ მაგას. მე რაც ვიყიდე. მაგრამ ორსაწოლიანი ის რო არა მაქვს, არ მაქვს. ნახოთ აბა მაინც იმ ორ ლეიბზე ერთად რო გავაკეთებ რა გამოვა. მუხა, ეხა მაინც ხომ მორჩი? მანამდე ვჭამო, გეხვეწები რა. ეს ჭამსა? ო, მორჩება მალე და მიხედე. ჩემთან წივის, კივის. შენთან არ იქცევა მას. ხომ მომენატრა? ხომს წამში გავაკეთებ ღომს, მე იმის შეწვა თორე. თან გასარეცხი არ არის. ისე უყვარს ჩემ კახელდიშვილს. ღომი. და სხვათა შორის ჩემმა და მე იქ სამეზობლოდან ღომს რო ვაკეთებდით და ყველი ჰქონდა და რაღაც სულ იპატიჟებდა ხოლმე აქეთ, ეპატიჟებოდა მეზობლებს. აი ისე მოსწონდათ ღომი, რომ მე ესეთი ვუყურებდი გაქიშებული, ანუ ჩემზე მეტსაც კი მიირთმევდნენ მაგალითად. ისე მოსწონდათ ღომი. მაგრამ მე მაგალითად სადაც ორი ნაჭერი ან ერთი ნაჭერიც შემიძლია ყველი მივატანო მთლიან ღომს, იმათ სადღაც ბევრი უნდათ, აი როგორ გითხრა, ერთი ყველი რო დაჭრა ერთ ჯამაზე უნდათ. ანუ ძალიან ბევრ ყველს ატანენ და მასე არ არის. კი ეხა ვის როგორც უყვარს, მაგრამ ერთი ყველი სადღაც ორი ან სამ ჭამაზე უნდა გეღოს ადამიანს. თუ იძუნწებ. შიოდა ხალხო. წავედი. გავიქეცი ეხლა მე. დიდი ვიდეოც არ მინდა. რამეს მოვიცმე და გავექცევით უცებ. ბიჭო, მუხრანი, შენ რომ მითხარი არ გაწეპავსო, იმ პატარა წებოთი გავწებე იმ ბალეტკების ცხვირი. ტემოდან გამომიწერე მაშინ, როდის ძალიან დაბლები რომ აცვია. კაი ჩამოვიდა ესეც. ცუდი არ იყო. კიდე მინდა ისეთი. მე მიყვარს ბალეტკები. აქ რამდენი ვიყიდე, სულ ადვილად გაიხმა. უფრო სწორედ ერთ ჩაცმაზე.. ნახეთ. სუფთად ჩანს, აწერია ცილა 100 გრამი, ცხიმი 100 გრამი, მაგრამ ნახეთ, აქეთ აწერია 7.5, 4.3 და ნახშირწყლებიც 100 გრამი, მაგრამ 60 წერია იქეთ რა არის, არ ვიცი. ხაზს იქეთ. 335 კკკალ. კალორია? ეს ერთი ცალი ფუნთუშა ამდენი კალორიაა? ღმერთო დიდებულო. დღეს დილით მიმიღია მე უკვე ამდენი კალორია მაშინ. ეხა ფერებშიც განსხვავებაა. რაც გამოიწერა. მაშინ შინდისფერი იყო, ეხა წითელია, ხასხასა წითელი, მწვანეა. მანდ აი ამ ფერის იყო. რო გაირეცხა ჭუჭყიანივით რო არის, გადავაგდე, იმიტომ რომ ვერ ვიტან მსგავსად, რო ფუჭდება ფერი. თეთრი. შავი, ლურჯი. ნუ, ხუთი ფერია. თეთრი, შავი, ლურჯი, მწვანე და ხასხასა წითელი. ეგ ეს. მაგრამ კაია ხალხო, არ ინანებთ. მაქედან გამოწერილი მართლა, რა ვიცი მე ყველაფერს არ ვაქებ. გახსოვთ რომ მივაბრუნე ადას, ნივთი. ძალიან რაღაცნაირი იყო ის უხარისხო, აი არ მომეწონა და უცებ მივაბრუნე. აი ის ერთი იყო მე მგონი, კიდე თუ იყო არ მახსოვს, თორე დანარჩენი ყველაფერი კაი ჩამოვიდა, ძალიან კარგები. აი მუხა სპორტულებიდან დაწყებული. მამამა გაიკეთა ფრჩხილები? ძაფები გავუკეთე ამათ. მეც გავუკეთე ბაწი, შენ ვერ აჭრი ლამაზად და იკივლოს რა გავაკეთო. წავედი აბა ძვირფასებო. ბედნიერ მშვიდობიან დედა გიორგობის დღეს მიულოცავ მეთქი და დამავიწყდა. მრავალ გიორგობას დაესწარით მაპატიეთ, ძალიან ძალიან დიდი ბოდიშით. მრავალ გიორგობას დაესწარით ჯანმრთელად და ბედნიერად. მისი კალთა გფარავდეთ ყველას ყველგან და ყოველთვის. ძალიან დიდი ბოდიშით. წავედი. ბედნიერ მშვიდობიან პოზიტიურ ნაყოფიერ დღეს გისურვებთ ყველას.